მოგესალმებით, ეს ჰეშტეგია პირველი სოციალური ტელეპროექტის საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში დღევანდელ გადაცემას მე მალხაზ რეხვიაშვილი და ჩემი კოლეგა მარიამ ტაკიძე წავიღოთ. მოგესალმებით და მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელ ჰეშტეგებს. როგორც საქართველოს, ასევე მსოფლიოს მასშტაბით დღეს მთავარი თემა კორონავირუსია, COVID-19-ის შესახებ ახალახალი ცნობა, სტატისტიკა თითქმის ყოველდღურად ვრცელდება და მოქალაქეების დღის წესრიგსაც ცვლის, როგორც ზრდასრულებისთვის, ასევე ბავშვებისთვის. გადაცემის პირველ ნაწილში ვისაუბრებთ იმის შესახებ, თუ როგორ უნდა ველაპარაკოთ ბავშვებს კორონავირუსზე. რჩევებს გაგვიზიარებს მაია ქურციკიძე, გაეროს ბავშვთა ფონდის კომუნიკაციის პროგრამის ხელმძღვანელი. დღის წესრიგი იცვლება, თუმცა კორონავირუსის ფონზე ქვეყანაში მიმდინარე სხვა მნიშვნელოვანი პოლიტიკური თუ ეკონომიკური პროცესები არ უნდა დარჩეს ყურადღების მიღმა. ახალ საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით საკონსტიტუციო ცვლილების პროექტი პარლამენტში ინიცირებულია დღეს. ოპოზიციურმა პარტიებმა მნიშვნელოვან შეთანხმებას მოაწერეს ხელი. საპარლამენტო არჩევნები, 2020 წელს საარჩევნო სისტემა, ოპოზიცია, პოზიციის ჭიდილი, სამოქალაქო აქტივიზმი, სწორედ ეს თემები იქნება ჩვენი განხილვის საგანი გადაცემის მეორე ნაწილში გიორგი ნონიაშვილსა და ზაზა აბაშიძესთან ერთად. ყებულში მეშახტეების საფრთხის შემცველ სამუშაო გარემოს კვლავ აპროტესტებენ. გადაცემის მესამე ნაწილში ტყებულში არსებული ვითარების შესახებ უფრო მეტ დეტალს გვეტყვის მეშახტე რუსლან ბუცხრიკიძე. აქვე შეგახსენებთ გადაცემა პირდაპირ ეთერშია ფეისბუქ გვერდზე, სადაც შეგიძლიათ გაგვიზიაროთ მოსაზრებები ჩვენს ჰეშტეგებთან დაკავშირებით და აქვე მოგწეროთ იმ თემების შესახებ, რომლებიც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. და ეს იყო ჩვენი დღის წესრიგი მალხაზ დღეისთვის, ჩვენი მთავარი ჰეშტეგები. ამ ჰეშტეგებს აუცილებლად დავუბრუნდებით, თუმცა გარკვეული ცვლილებებით ვიწყებთ გადაცემას. აჭარის მაუწყებელში მიმდინარე პროცესებს უნდა გამოეხმაუროთ უპირველეს ყოვლისა. როგორც ყოველთვის, დღეს პარასკევია და პარასკევი ისე არ ჩაიგვლიდა, რომ მორიგი იერიში არ ყოფილიყო. სარედაქციო დამოუკიდებლობაზე ჩვენი კოლეგა თეონა ბაკურიძე 800-იანის მთავარი გამოშვების წამყვანი დღეს გათავისუფლებულია უკვე დაკავებული თანამდებობიდან ოფიციალურად. თეონა ჩვენთან ერთად სტუდიაში, მან ბრძანება მიიღო რამდენიმე წუთის წინ და თავად გვეტყვის რა წერია ბრძანებაში. შენ აქამდე დროებით შეგიჩერეს უფლებამოსილებები, ამჯერად კი ჩაგბარდა გათავისუფლების შესახებ ბრძანება. მოგესალმებით მეგობრებო, მივესალმები აჭარის ტელევიზიის მაყურებელს. შეიძლება სტუდიიდან ბოლოჯერ ან მომავალში, სანამ ჰეშტეგი იარსებებს ალბათ სტუმრი სტატუსით მაინც. უკეთ ერთი კვირის წინ ყველასთვის ცნობილია, რომ მე ჩამბარდა ბრძანება ეთერიდან მოხსნის თაობაზე, რაც იყო აბსოლუტურად დაუსაბუთებელი და სამართლებრივი ჩარჩოებიდან გასული. დღეს კი მალხას დავეთანხმები, პარასკევი დადგა და სიმართლე გითხრა, ექვსის მერე ველოდით ყველა, რომ აი რაღაცა სამპარასკევსაც მოგვიმზადებდა დირექტორი გიორგი კოხრეიძე. ამ შემთხვევაში ესეთი სწრაფი დისციპლინური მოკვლევის ჩატარების შემდეგ თუ არ ცდები ჩემთვის, როგორც არის ცნობილი, ყველა ადამიანის ახსნა განმარტებაც კი არ ჩაბარებია მას ჯერჯერობით ნიუსრუმიდან, თუმცა ამის მიუხედავად მან მოიკულია ბრჭყალებში და დაადგინა, რომ მე უნდა გამათავისუფლო სამსახურიდან. ბრალდება, არის წარმოუდგენელი, არის ბულინგზე საუბარი, მობინგზე, რომელსაც თამელადოლიძე იყენებს ყველაზე ხშირად, ჩვენი მრჩეველი, და არის საუბარი იმაზე, რომ მე არ ვემორჩილებოდი რედაქტორს და ახალი ამბების სამსახურის უფროს, რაც აბსურდია, იმიტომ რომ ასეთი ფაქტი არ დამდგარა. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ მანამდე 5 მარტს გავიდა ეთერში 800-იანი გამოშვება და მე იმ გეგმით შევედი ეთერში, რა გეგმაშიც თემა ჩაამატა ფიროს ბოქვაძე და პრინციპში არ ყოფილა დაუმორჩილებლობა, ვერ იქნებოდა პარასკევსაც დაუმორჩილებლობა, იმიტომ რომ ფიროს ბოქვაძე და გიორგი აბაზაძე სამსახურში საერთოდ არ მოსულან იმ დღეს და ჩვენ ძალებით შევძერით, მიუხედავად დიდი ფსიქოლოგიური სტრესისა, რომ მაყურებლის წინაშე აღებული ვალდებულება შეგვესრულებინა და ეს ეთერში გასულიყო. პრინციპში ხა ამ მიზეზების მიმოხილვას მე მგონი განსაკუთრებული მნიშვნელობა და აზრი არ აქვს. ფაქტია, რომ ეს იყო გაგრძელებას თეონა, რაც მოსალოდნელი. ამის გარდა კიდევ ვიტყვი, რომ საყვედური გამოუცხადეს ამერკულაძეს, რომელიც ჯერმანამდე, რომელსაც დაუსაბუთებლად ასევე შტატი გაუქმეს და გადაიყვანეს რადიოში, კიდევ ერთ რედაქტორს გამოუცხადეს საყვედური ახალი ამბის გუნდიდან. ეს არის დირექტორის მეთოდი, ებრძოლოს ახალი ამბების გუნდს და რაღაცაა დააშინოს ამ საყვედურებით და გათავისუფლებებით. ცალსახა გათავისუფლების შემთხვევა არის პირველი, ალბათ, როდესაც მანა ესე აიღო და რაღაც აბსურდულ ბრალდებებზე დაყრდნო
მოთხოვნობით ორი ადამიანის ლალი ბერძენიშვილის და ფიროზ ბოლქვაძის მოსმენის შემდეგ ჯერ ეთერიდან მოხსნა სამყვანი და შემდეგ უკვე გაათავისუფლოს სამსახურიდან, რა თქმა უნდა არის აბსურდი, თუმცა ცხადი პირველი ინტერვიუს შემდეგ და უფრო ადრეც ველოდით ჩვენ ამას და პირველი ინტერვიუს შემდეგ ცხადად გამოჩნდა რა არ მოსწონდა გიორგი კოხრეიძეს და მისაც გასაგები იყო ყველაფერი, თუმცა ერთ-ერთ რაც ის თქმაც მინდა არის ის რომ ადამიანებს გაათავისუფლებს, აიძულებს წავიდნენ სამსახურიდან თუ დააშანტაჟებს თუ რაღაცა მიზანმე მართლა დევნის ამის მიუხედავად გუნდი არის ერთიანი, მე ვიქნები გარედან თუ შიგნიდან, ვიქნები ალტერნატიული პროფესიული გაერთიანების მხარდამჭერ იმისთვის, რომ ეს ბრძოლა მივიდეს ბოლომდე. და ეს ბრძოლა აუცილებლად გაგრძელდება და გამარჯვებით დასრულდება. გამარჯვებით დასრულდება. აუცილებლად უნდა კითხოთ, რას ეტყვი დირექტორს და რას ეტყვი საზოგადოებას სოციალურ ქსელში და არა მხოლოდ სოციალურ ქსელში გამოხმაურება იყო თუ საწავიდა თეონა, როდის დაბრუნდება ეთერში, რას ეტყვი საზოგადოებას. დირექტორს აი რაც უთხარი უკვე ამას გავიმეორებ, რომ გიორგი კოხრეიძეს და გიგა ჩხარტიშვილს, როგორც სურ თამელადოლიძეს და სოსო სტურუას, რომ აქ ყველაფერი ისე შეცვალონ, თან რევანშს მიმართონ, თან თავიანთი კადრებისთვის ადგილები გამოათავისუფლონ და თან რედაქცია შეცვალონ, არ გამოუვათ ასე მარტივად. ყველაზე მეტად რისიც მათ ეშინოდათ, ეს იყო ჩვენი ერთიანობა და გუნდი დარჩება ერთიანი, ასე რომ ასე მარტივად ვერც მომავალში გააგრძელებენ ისინი საკუთარი სურვილებით ნაბიჯების გადადგმას. რაც შეეხება საზოგადოებისადმის სათქმელს, მე ვრჩები მაყურებლის, არ ვიცი, ხალხის ასე ვთქვათ, ერთ გული იმ ნაწილში, რომ მომავალშიც გავაგრძელებ სიტყვის თავისუფლებისთვის ბრძოლას და ყოველთვის ვიბრძოლებ ნებისმიერი პლატფორმიდან, სადაც არ უნდა ვიყო ცენზურის წინააღმდეგ, იმ ცენზურის რის დაწესებასაც ცდილობს და აპირებს გიორგი კოხრაიძე ამ შემთხვევაში მაუწყებელში. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, მე წარმატებებს გისურვებ, ჩვენ აუცილებლად ერთად გავაგრძელებთ ბრძოლას მაუწყებლის გადასარჩენად. მადლობა იმეთერებისთვის, რაც ჰქონდა საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. მადლობა ერთად ბრძოლისთვის. ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ ბრძოლას და აუცილებლად გავაგრძელებთ, ასე ვთქვათ, იმ იდეისთვის ბრძოლას და იმისთვის, რომ გავაგრძელოთ მუშაობა საზოგადოებრივ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ და მე იმედები გარეთ იქნებით შეგვიძლია ჩვენს გვერდით ხარ ამ ბრძოლაში მოწვეული არის გადასარჩენი ვიღაცებისგან და შენ ხარ ჩვენთან ერთად. მადლობა. თეონა ბაკურიძე იყო ჩვენი სტუმარი რამდენიმე წუთით, მას სულ ახლახანს ჩაბარდა ბრძანება სამსახურიდან გათავისუფლების თაობაზე და ძაღარ არის მაუწყებლის თანამშრომელი, საუბარია მთავარი საინფორმაციო გამოშვების წამყვანზე, რომელიც უკვე ერთი კვირა ეთერიდან მოხსნეს და ახლა საერთოდ სამსახურიდან გაუშვეს. და გადავიდეთ #ზე. საქართველოში კორონავირუსის დადასტურებული 25 შემთხვევაა, ბოლო მონაცემებით კარანტინის რეჟიმში 255 ადამიანია, ხოლო სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ 58 ადამიანი იმყოფება. როგორც ექსპერტები ამბობენ, ვირუსით დაინფიცირების მაღალი რისკის ჯგუფში ხანდაზმული და ქრონიკული დაავადებების მქონე ადამიანები არიან. ახალი კორონავირუსით ნაკლებად ინფიცირდებიან ბავშვები, თუმცა დღისას რიგის ცვლილება პირდაპირ აისახება მათზე და დამატებით კითხვებსაც აჩენს. თუ როგორ უნდა უპასუხოთ ბავშვების კითხვებს და რა უნდა უთხრათ მათ კორონავირუსის შესახებ, თემას უფრო ვრცლად მივავიხლავთ გაეროს ბავშვთა ფონდის კომუნიკაციის პროგრამის ხელმძღვანელთან მაია ქურციკიძესთან ერთად. ქალბატონი მაია Skype-ით შემოგვერდება, უკვე ხაზია. მოგესალმებით და დიდი მადლობა, რომ დღეს ხართ ჩვენ სტუმარი და აღნიშნულ თემას მიმოვიხილავთ. მოგესალმებით, ძალიან მიხარია, რომ კვლავ ვარ #ის ეთერში და მინდა წარმატება გისურვოთ. მადლობა კიდევ ერთხელ ამ სურვილისთვისაც და იმისთვის, რომ ჩვენთვის დრო გამონახეთ. დავიწყოთ პრინციპში საუბარი ჩვენს თემაზე. გახანგრძლივდა არდადეგები, გადაიდოს სწავლა, შეჩერდა სპორტული ღონისძიებები და ასე შემდეგ. მართალია ამბობენ, რომ ეს ვირუსი რაღაც ნაკლებად ემართებათ ბავშვებს, თუმცა ამ დღისეს რიგის ცვლილებას აქვს თავისი გავლენა ბავშვებზე. რა არის ეს გავლენა და როგორ უცვლის ბავშვებს ყოველდღიურ ცხოვრებას კორონავირუსის პანდემია, როგორც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ თქვა? მოგესალმებით კიდევ ერთხელ და თქვენს ტელემაყურებელს მივესალმები. რასაკვირველია, რაც ხდება, ის გავლენას ახდენს ყველა ჩვენგანზე და მათ შორის ბავშვებზეც, რასაკვირველია. ამიტომ ჩვენი უფროსების პასუხისმგებლობაა და მოვალეობაა, რომ რაც შეიძლება ნაკლები ზიანი მივაყენოთ ბავშვებს, ნაკლებად იშფოთონ მათ, ნაკლებად ტრავმა ჰქონდეთ ბავშვებს და ამიტომ მნიშვნელოვანი არის ამისათვის, რომ
ღია გულახდილი დიალოგი კონდეს ბავშვებთან, აუხსნათ მათ რა ხდება, რასაკურველია გააჩნია ბავშვის ასაკს, თუ ბავშვი არ იქ ცირე ასაკის და არ იცის რა ხდება, არ არის აუცილებელი მას უთხრათ რომ დაავადება გავრცელდა და დეტალები მოუყვეთ, მათ უნდა დავეხმაროთ რომ დაიცვან ჰიგიენის წესები, ამიტომ ჩვენ თავად უნდა გავხდეთ ჯერ მაგალითები ბავშვებისთვის და თან ვასწავლოთ ჰიგიენის წესების დაცვა, როგორც პირადი ჰიგიენის, ასევე საზოგადოებრივი ჰიგიენის დაცვა. ეს მცირეწლოვან ბავშვებთან მიმართებით უნდა კარგია რომ მოხდეს მაქსიმალურად ხალისიანად, თამაშით, სიმღერითაც კი, ანუ სხვადასხვა მეთოდი არსებობს, თუ როგორ შეიძლება ბავშვებს ჩვენ ვასწავლოთ კონკრეტული რაღაც აქტივობები და მათ შორის გიბეხელების დაბანა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვებით იცავდნენ ამ ჰიგიენის წესებს. ხოლო თქვათ, თუ არის მოზრდილი ასაკის ბავშვები, მათთან ქონდეს დიალოგი, ავუხსნათ, ჯერ გავიგოთ რა იციან ამ ბავშვებმა, იმიტომ რომ ისინიც კითხულობენ, ისმენენ, მეგობრებს ესაუბრებიან, ანუ მათ ექნებათ უკვე ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა ხდება, დავაკვირდეთ თუ რამდენად ღელავენ ისინი, რამდენად შფოთავენ, თუ არის გარკვეული ღელვა, მაშინ დავეხმაროთ ამ ბავშვებს, რომ აუხსნათ რა ხდება, დავამშვიდოთ მაქსიმალურად, გაუმარტივოთ თქვათ ის ინფორმაცია, რასაც იღებენ. ქალბატონო მაია, როგორც აღნიშნეთ, სტრესის მართვის ხერხები დასრულებისთვის სრულიად განსხვავებულია, ბავშვებისთვის განსხვავებული. თქვენ როგორც აღნიშნეთ, შეგვიძლია სხვადასხვა აქტივობა გამოვიყენოთ და სხვადასხვა ხერხი იმისთვის, რომ ბავშვებს აუხსნათ თუ რა ხდება, რომ დაგვისახელოთ კონკრეტული მაგალითები და აქტივობები, როგორ შეიძლება ბავშვებს უფრო მეტად გავუმარტივოთ თუ რა ხდება დღეს, როგორც ჩვენ ქვეყანაში, ასევე მსოფლიოს მასშტაბით სხვადასხვა ქვეყანაში. როგორც აღნიშნა, მნიშვნელოვანი არის ღია გულახდილი დიალოგი, ანუ ჩვენ არ უნდა ავარიდოთ თავი გარკვეულ პასუხებს, მნიშვნელოვანია რომ ბავშვებმა იცოდნენ თუ რა ხდება და ამიტომაც მათთვის გასაგებ ენაზე მივაწოდოთ ინფორმაცია. ასევე ძალიან კარგი იქნება თუ თქვა ჩვენ ბავშვებს მოუყვებით იმ პოზიტიური მოვლენების შესახებაც, რომელიც შეიძლება თან ახლდეს აი ამ დაავადების გავრცელებას, მაგალითად მოუყვეთ იმის შესახებ, თუ როგორ თავდაუზოგავად შრომობენ თქვა ჯანდაცვის მუშაკები, ექიმები, იმიტომ რომ ჩვენ დაგვეხმარონ, იმიტომ რომ ბავშვებს დაეხმარონ. აი ეს პოზიტიური მაგალითები ადამიანების თავდაუზოგავი შრომის, მათი ასე თქვა თავდადების, ეს ძალიან კარგად მოქმედებს და მათთვის იქნება იმისი ნიშანი, რომ არსებობენ აკეთილი ადამიანები, რომლებიც მათ ეხმარებიან, ასე რომ მოუყვეთ ამგვარი, გაუზიაროთ ესეთი პოზიტიური მაგალითები და ვესაუბროთ ამის შესახებ. ასევე თქვა ვესაუბროთ და გავარკვიოთ თუ აქვთ მათ რაღაც გარკვეული შფოთვები, ან ამ ზღვა ინფორმაციაში თქვა თუ მიდის მათ და გარკვეული არასწორი ინფორმაცია, ცრუ ინფორმაცია, ხო, ძალიან ბევრი ინფორმაცია ვრცელდება დღესდღეობით ამ კონკრეტული დაავადების შესახებ და ამიტომაც აუცილებელი არის რომ ჯერ ჩვენ თვითონ არ გამოვიყენოთ, არ გავავრცელოთ არასწორი ინფორმაცია, ამიტომ მნიშვნელოვანი არის რომ სანდოწყაროებს მივმართოთ, როგორც არის ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია, დაავადებათა კონტროლის ცენტრი, ჯანდაცვის სამინისტრო და ასევე ბავშვებსაც აუხსნათ ის თუ რატომ არის აუცილებელი სწორადაც გადამოწმებული ინფორმაციის მიწოდება, გავრცელება. ასევე მნიშვნელოვანია ბავშვებს ვესაუბროთ იმის შესახებ თქვა თუ რა ცუდი არის თქვა ნეგატიური სტერეოტიპული დამოკიდებულებები, ხო, ადამიანების მიმართ, გარკვეული ფაქტების მიმართ. ამიტომ აუცილებელი არის რომ ჯერ გავარკვიოთ, ხომ არ იყო ბავშვების მიმართ რაღაც კონკრეტული სტერეოტიპული დამოკიდებულება, ან და აუხსნათ მათ თუ რა ცუდია მსგავსი ფაქტები და იგივე სტიგმა, სტერეოტიპული დამოკიდებულებები სხვა ადამიანების მიმართ. ასე რომ ეს დიალოგი და კომუნიკაცია არის აუცილებელი. ასევე ერთი რაღაც მინდა ვთქვა, რომ აი ბავშვები ხო ღელავენ, შფოთავენ, ამიტომ მათ მოდი შეუქმნათ ისეთი ვითარება, რომ გრძელდებოდეს რუტინა, აი მათი ყოველდღიური რუტინა, რომ მათ ქონდეთ ისეთი განცდა, რომ ისინი ჩვეულებრივ მისდებენ თავიანთი ცხოვრების წესს, შეიძლება შეუდგინოთ რაღაც სასწავლო პროგრამები და ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ განაგრძონ ბავშვებმა სწავლა და არ ჩამორჩენ ამ სწავლას, ეს ძალიან საყურადღებო მომენტი არის იმისათვის რომ ბავშვებს ჰქონდეთ გაცდა ჩვეულებრივი რუტინისა, განსაკუთრებით დაძინების წინ ვესაუბროთ მათ და გავარკვიოთ ხომ არ აქვთ მათ გარკვეული შფოთვა, ხომ არ აწუხებთ რაღაც. ასე რომ
შეუქმნათ ბავშვებს ჩვეულებრივი ყოველდღიურ გარემო, როგორც ის მათ ჰქონდათ ადრე, თუმცა აუხსნათ, რომ არის რაღაც გარკვეული მოვლენები, ვითარდება, გავრცელდა გარკვეული დაავადება, რომელიც შეიძლება საშიში იყოს, მაგრამ რასაკურველია, არანაირად არ უნდა დავაშინოთ ბავშვი, ამიტომ ჩვენ თვითონაც მნიშვნელოვანია, რომ აკონტროლოთ ჩვენი საკუთარი ემოციები, ანუ უფროსებმა აკონტროლოთ საკუთარი ემოციები. მესმის, რომ ყველა არის აღელვებულია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს არ აჩვენონ ბავშვებს და ამიტომაც თვითონ თავსაც უნდა მიაქციონ ყურადღება, რამდენად ისინი არიან თვითონაც მშვიდად, ხომ? კიდევ ერთი კითხვა, რომელიც მინდა დაგისვათ და პრინციპში ეს არის ერთ-ერთი შემაჯამებელი კითხვა. ჩვენ მედიამ რა შეგვიძლია გავაკეთოთ იმისთვის, რომ ნაკლებად სტრესული ვითარება იყოს ადამ ბავშვებისთვის, რომლებიც ხვდებიან ხოლმე ტელევიზორებთან და უსმენენ იმ ინფორმაციას, რომელსაც ჩვენ ვაწვდით საზოგადოებას ფილტრის გარეშე დღის განმავლობაში, რა შეგვიძლია გავაკეთოთ იმისთვის, რომ ბავშვები დაიცვათ ფსიქოლოგიური წნეხისგან, ხო? მე როგორ მოვახერხოთ ისე გაფილტრო ამ ინფორმაციის, რომ ნაკლები ზიანი მივაყენოთ ბავშვის ფსიქოლოგიას? დიახ, ეს ინფორმაცია რასაკურველია, უნდა იყოს გადამოწმებული, უნდა იყოს დაბალანსებული, ყოველგვარი ესე ვთქვათ გარკვეული სენსაციური ეფექტების გარეშე. ასევე ბავშვები სახლში არიან, ხომ? სკოლები არ არის, ამიტომ კარგი არის, თუ იქნება გარკვეული ტელეგადაცემები, რომლებიც ბავშვებისთვის იქნება განკუთვნილი და შემეცნებითი, საგანმანათლებლო იქნება ბავშვებისათვის, ახლა ბავშვები სახლში არიან, ვთქვათ, და უფრო მეტი დრო აქვთ იმისათვის, რომ უყურონ ტელევიზორს, და კარგი არის, რომ არ შეწყვიტონ სწავლა და ამ უცხოეთ განათლებაში მათ მედიაც დაეხმაროს, ხომ? ესეც ძალიან მნიშვნელოვანი არის. და რასაკურველია, მთავარი არის უფროსები, რომ ისინი იყვნენ, ვთქვათ, მათთვის მისაბაძი, გარკვეული მოდელი ქცევის და მნიშვნელოვანია მათაც აკონტროლონ თავიანთი ემოციები. დიდი მადლობა, ქალბატონო მაია. ჩვენი სტუმარი იყო მაია ქურციძე. და საუბრობთ იმის შესახებ, თუ როგორ უნდა ველაპარაკოთ ბავშვებს კორონავირუსის შესახებ. ძალიან მნიშვნელოვანი რჩევები მოვისმინეთ. დიდი მადლობა და გემშვიდობებით, ქალბატონო მაია. ახლა კი მაგას გაეროს ბავშვთა ფონდის კომუნიკაციების პროგრამის დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი Skype-ის საშუალებით და საუბრობდით კორონავირუსზე და ბავშვებზე, როგორ მოახერხოთ აი ამ ერთგვარი აჟიოტაჟისგან, რომელიც ახლა საზოგადოებაში ტრიალებს ბავშვების ფსიქოლოგია, როგორ დავიცვათ მოკლედ, და შეგვიძლია შემდეგი ჰეშტეგისგანაც გადავინაცვლოთ, ხო? ქვეყანაში მიმდინარე სხვა მნიშვნელოვანი პოლიტიკური და ეკონომიკური პროცესებია, რომელიც უნდა მიუვიხილოთ ახლა ჩვენ სტუმრებთან ერთად. ზაზაბაშიძე, ფლანგის დეტექტორის ერთ-ერთი დამფუძნებელი, და გიორგი ნონიაშვილი, ფლანგის დეტექტორის ერთ-ერთი დამფუძნებელი იქნებიან ჩვენი სტუმრები. მოგბრძანდით. ხო, შევიცვალოთ მახას ადგილები. გადავნაწილდეთ, უკეთესი იქნება. ჩვენ იქიდან და აქედან ეს რაღაც ისეთი მეგობრული სივრცეა, ხშირად გასაუბრებთ. მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები და დავიწყებ პირდაპირ საუბარი თემაზე. დავიწყებ გიორგისგან, მოდი. ბოლო ამბავი, რაც დღეს ნახე სოციალურ ქსელში, ეს იყო სასამართლო რეფორმაზე ოპოზიციის მიერ მიუწეული შეთანხმება, რომელშიც არის რაღაცა საკითხები, თუ რაზე თანხდება ყველა ოპოზიციური პარტია, რა არის გასაკეთებელი იმის დროს სასამართლო სისტემა იყოს თავისუფალი პოლიტიკური გავლენისგან. რამდენად საკმარისია ის ნაბიჯები, რომელზეც საუბრობენ ოპოზიციონერი დეპუტატები, და საერთოდ სად არის რეალური გამოსავალი იმისა, რომ სასამართლო იყოს პოლიტიკურად მიუკერძოებელი და კარგი მსაჯული იმ მოვლენებისა, რაც ქვეყანაში ხდება? მოგესალმებით. პირველ რიგში აჭარის ტელევიზიას ჩემი სოლიდარობა მათ მოთხოვნებში. მე ვიცი, რომ დიდი, ასე ვთქვათ, განსაცდელის ქვეშ გახართ და ბევრი შრომის და ენერგიის ჩადება გიწევთ ამ ყველაფერში, ამიტომ ჩემი სოლიდარობა. რა შეეხება სასამართლოს, ცხადია, რომ კარგია, როდესაც ოპოზიციამ კონკრეტული გეგმა წარმოადგინა და რაღაც კონკრეტულ ხედვებზე დაიწყო საუბარი, ამიტომ რაკამდე საუბარი გვაქვს იმაზე, რომ სასამართლოს რეფორმაში არის ძირეული პრობლემები, თავად სასამართლო ხელისუფლების შტოში არის დიდი პრობლემები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ გამოსავალზე ცოტა საუბრობთ ხოლმე. ამიტომ სასახლად პოზიტიურად შევაფასებ თვითონ ამ აქტს, მაგრამ ოპოზიციის გეგმის მიმართ ზომიერად კრიტიკული ვარ, იმიტომ რომ მგონია, რომ ეს არ არის საკმარისი. მეტიც, ნაწილობრივ მგონია, რომ ეს არის ზედაპირული გეგმა და სინამდვილეში სასამართლოს დამოუკიდებლობას არ უზრუნველყოფს.
მაყურებელმა მარტივად რომ გაიგოს ანუ რა შეა პრობლემა, ანუ პირველ რიგში სასამართლოს ნებისმიერ ქვეყანაში, მთელ სოფლიოში მთავარი გამოწვევა სასამართლოს არის რომ აღმასრულებელი ხელისუფლების და ნაწილობრივ საკანონმდებლო ხელისუფლების გავლენისგან გათავისუფლდეს. ძალიან მარტივად რომ წარმოვიდგინოთ ეს ამბავი, ეს ნიშნავს რომ აღმასრულებელ ხელისუფლებას სასამართლო ხელისუფლებაზე რაღაცა იარაღები აქვს, რაზეც რის საშუალებით ზეწოლას ახორციელებს, ხოლო სასამართლოს საკმარისი არ აქვს, რომ თავი დაიცვას, ხო? აი კომპიუტერული თამაშები ხო ბევრი ადამიანს უთამაშია, ხო? ერთს აქვს ხმალი, მეორეს აქვს ნაჯახი, ან ერთს აქვს რაღაცა იარაღი, მეორეს არ აქვს იარაღი, ვიღაცა ვიღაცას ერევა. აი რაღაცა მსგავსი მოდელია ამ ყველაფერში. ამიტომ სასამართლო ხელისუფლება გარკვეულ იარაღებს უნდა აღჭუროთ იმისათვის, რომ დანარჩენი ხელისუფლების შტოებისგან თავი დაიცვას. ეს არის თავი გამოწვევა. ამაზე უნდა ვილაპარაკოთ, რა არის ქართულ შემთხვევაში ეს გამოსავალი. იმიტომ რომ ერთ შემთხვევაში შეიძლება ვისაუბროთ რომ ნაფიცაჯულები არის გამოსავალი, მაგრამ ნაფიცაჯულები მაგალითად მხოლოდ სისხლის სამართლის კოლეგიას მიემართება და არა ადმინისტრაციულ საქმეთა და სამოქალაქო საქმეთა კოლეგიას, ხო? იქ საუბარი არის მოსამართლეების დამოუკიდებლობაზე, რაც თავისი მხრივ იმას ნიშნავს, რომ ერთის მხრივ აწი ვინ მოსამართლეების დაინიშნებიან, ისინი დაინიშნონ დამოუკიდებლობად, დამოუკიდებლობა და პოლიტიკური გავლენის განთავისუფლებულები იყვნენ და მეორე, ვინც უკვე დანიშნულები არიან და არიან სისტემაში და მუშაობენ მოსამართლეებად, ისინი როგორ ავხჭუროთ ისე, რომ მათ არ მოუნდეთ აღმასრულებელი ხელისუფლების გავლენის ქვეშ კვლავ მოექცნენ. ეს ამ ხელისუფლებაში იქნება თუ შემდეგ ხელისუფლებაში? ამიტომ ეს არის რაღაცა ფუნდამენტური საკითხი, რომელზეც გონია რომ ერთ-ერთი რომელიც გონია რომ წინა საარჩევნოდ ერთ-ერთი მთავარი თემა უნდა იყოს და ოპოზიციამ და უბრალოსობამ ამის შესახებ უნდა ისაუბროს. და კიდევ ერთხელ გავიმეორე რომ მე ამგონია რომ ეს გეგმა არის გამოსავალი. ეს არის არასაკმარისი, რაზეც ოპოზიცია შეთანხმდა, მაგრამ ცხადია რომ ეს არის მინიმალური რაღაცა სტანდარტი, მაგრამ გონია რომ ეს არ არის ის იარაღები, რომლის აღჭურვის შემთხვევაში სასამართლო დამოუკიდებელი იქნება. ეს ესე არ არის, მაგრამ რა თქმა უნდა გაუმჯობესებს სასამართლო ხელისუფლების მდგომარეობას. წინასაარჩევნო პერიოდი ახსენე გიორგი, ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური პროცესების მომსწრევართ საზა და ძალიან საინტერესოა შენი მოსაზრება ამ თემასთან დაკავშირებით, როგორ აისახება კორონავირუსი მიმდინარე პოლიტიკურ თუ ეკონომიკურ პროცესებზე, ხომ არ იქნება კონკრეტულად ეს სამედიცინო ფაქტი, რომელიც პირდაპირ ჩვენს ჯანმრთელობასთან და სიცოცხლესთან არის დაკავშირებული, დემოკრატიისთვის ხელის შემშლელი? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. საინტერესო კითხვა არის და მე მგონია ამ კითხვის ყველაზე ესეთი მარტივი გამოხატულება, ეხლა სანამ შემოვიდოდით რაც მოხდა შეიძლება ისიც მივიღოთ, რომ საზოგადოების სხვა მხარეზე გადატანილი ყურადღება და ისედაც მეც არ შემიძლია რომ ეს დავტოვო, ასე ვთქვათ, უპასუხოთ. თქვენი ჟურნალისტი გაათავისუფლეს ახლა სამსახურიდან და რაც გონია რომ კორონავირუსთან მაგის გარეშეც დემოკრატიის ასე ვთქვათ ხარისხი არის კლების ქვეშ საქართველოში და ამ შემთხვევაში გიორგი მახსენა სოლიდარობის მიღმა ისარგებლოთ თქვენი ეთერით, მიმართა იმაყურებლებს, ვინც თქვენ ამდენი ხანია გიყურებდნენ და ვინც ახლაც გიყურებენ, რომ ხალხო დასაცავი არის სიტყვის თავისუფლება, დასაცავი არის ტელევიზია ამ შემთხვევაში და ეს არ არის რაღაც ერთეული და ცალკე შემთხვევა. წინამდებ შემთხვევაში თუ ჩვენ რაღაც აი ამ დემოკრატიულ ძირითად და ფუნდამენტურ რეგულებზე უარს ვიტყვით, მარტო აჭარის ტელევიზია და მახალზე კი არა, მაგიტო არ იქნება ეკონომიკა კარგად, მაგიტო არ გვექნება კორონავირუსო შესაბამისი რეაქცია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ისე შესავლისთვის, რაც შეეხება თქვენ კითხვას. კორონავირუსის ამ შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ, რომ ჯერჯერობით რაღაცნაირად ხდება მაინც გამკლავება რაღაცა პანიკის მიუხედავად მენეჯმენტს ექვემდებარება. მე არ მინდა და წინასწარ დავუსწრებ, ასე ვთქვათ, პრობლემებს. იმედი მაქვს, რომ ხელისუფლება ამას არ გამოიყენებს იმისთვის, რომ მაგალითად არასაჭირო შემთხვევაში გამოიყენოს, ასე ვთქვათ, საგანგებო სიტუაცია, რაც რიგი პოლიტიკური უფლებების შეზღუდვას იწვევს დროებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საჭიროებებიდან გამომდინარე უნდა მოხდეს, ასე ვთქვათ, რეაგირება და ეს არ უნდა იყოს კიდე ერთი რაღაცა შავი ხვრელი, სადაც შეიძლება რომ აი ამ პოლიტიკური კრიზისის დროს ხელისუფლებამ გადაწყვიტოს, რომ კორონავირუსი შეიძლება ლავირება, რაღაც ასე ვთქვათ, მოქალაქეებზე დროებითი შეზღუდვის დაწესება სხვადასხვა ფორმით, როგორც უნდა, როგორც უკვე ვისარგებლო და ამით აი არჩევნებამდე მისვლა ან ასე შემდეგ, არავის არ ვადანაშაულებ, უბრალოდ პრევენციის სახით ამბობ ამას, ვინაიდან ჩვენ ქვეყანაში ყოს ხელისუფლება და პრინციპში ის ერთი ადამიანი, რომელიც ამ ყოველთვის უკან დგას, ვინც ყოველთვის სარგებლობს, ამიტომ ამ შიშებს წინასწარ ვამბობ, თუმცა არ მინდა რომ დავიჯერო ეს ასე იქნება, ამიტომ რაც კონკრეტული იმის გარეშე აი ზოგადად ავტორიტარულ სახელმწიფოებს ახასიათებთ ამგვარი ობიექტური რეალობების გამოყენება საკუთარი რეალური მიზნების მისაღწევად. პრინციპში გიორგისთანაც რაღაცა მსგავსი კითხვა გვაქვს,
ხო არ არის შანსი საქართველოსშიც, მათ შორის რომ ისარგებლოს ხელისუფლებამ ამ ვითარებით გამოიყენოს რაღაცა მისგალთ არსებული ობიექტური არგუმენტები, მაგალითად გამოსავალს საგანგებო ვითარება, რითიც მეორე თავიდან აიგდებს ბევრ პროცესს, რომელშიც შესვლას დიდი ხნის განმავლობაში არ უნდა და სანამ რაღაცა გაერთიანებული ოპოზიციური მოლაპარაკებები არ დაიწყო ხელისუფლებასთან, ხო, მაგალითად საკონსტიტუციო ცვლილებებს ხო არ შეაფერხებს, არჩევნებს ხო არ გადაგვადებინებენ ამ საგანგებო რეჟიმში და ასე შემდეგ. რამდენად არის შანსი, რომ აი როგორც ავტორიტარული ქვეყნები იქცევიან ხოლმე, ისე მოიქცეთ ჩვენც? კითხვაზე პასუხი არის, რომ არის შანსი. ერთი არის, ასაც ჩვენ განვიხილოთ რისკის შემცველად, მეორე არის რა არის რეალური საფრთხე. ცხადია, თუ რეალურად ამ ვირუსის გამო არსებობს საფრთხეები, კონკრეტული თვითყოფადობის საფრთხეები სახელმწიფოსთვის, ეპიდემიის შემთხვევაში საქართველოს კონსტიტუცია უშვებს საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებას. მაგრამ ამ ყველაფერს აქვს თავისი შესაბამისი წესი. თუ ეს წესი არ იქნება დაცული, რა თქმა უნდა, ჩვენ გვექნება შემდეგ საფუძველი, რომ თქვათ, რომ ხელისუფლება ეპიდემიის საფრთხე, ან შესაძლო საფრთხე გამოიყენა საკუთარი პოლიტიკური მიზნების შესასრულებლად. ეხლა როგორ არის ეს წესი? ან მოკლედ შევეცდები, რომ მოყვე. ეს ნიშნავს იმას, რომ უსაფრთხოების საბჭო უნდა მივიდეს იმ დასკვნამდე, რომ ეპიდემიის საფრთხე, პანდემიის საფრთხე არის რეალური და ცხადია, უსაფრთხოების საბჭოს დასკვნა უნდა ეფუძნებოდეს სპეციალისტების კვლევას და შეფასებას. ამის შემდეგ პრეზიდენტი პრემიერ-მინისტრთან შეთანხმებით აცხადებს, ანუ ორივე ადამიანი უნდა შეთანხმდეს, აცხადებს საგანგებო მდგომარეობას, რომელიც პარლამენტმა უნდა დაადასტუროს. ანუ სინამდვილეში პროცედურულად ეს არის ურთულესი წესი, რომელიც დროის მცირე ფარგლებში ხდება ეს გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ საკმაოდ რთული პროცესი არის პოლიტიკურად, ხო? თუ ეს არ იყო, მაშინ ეს ყველაფერი გვათქმევინებს, რომ რა თქმა უნდა პოლიტიკური მიზნებისთვის შესრულდა. მაგრამ თუ ასეთი საფრთხე არსებობს, რა თქმა უნდა ხელისუფლებისთვის და მოსახლეობისთვის ეს გადაწყვეტილება ლეგიტიმური იქნება. ეხლა თუ ესე მოხდა, ან მიზეზი, ან ერთი მიზეზის გამო, ან მეორე მიზეზის გამო, რა შეიძლება მოხდეს? ეს ნიშნავს, რომ საგანგებო მდგომარეობა ნიშნავს იმას, რომ არჩევნები გადაიდება, ეს ერთი. მეორე, საგანგებო მდგომარეობა ნიშნავს, რომ საკონსტიტუციო ცვლილებები ვერ განხორციელდება, იმიტომ რომ საკანონმდებლო საქმიანობა ამ კონკრეტულ შემთხვევაში არის შეზღუდული, საკანონმდებლო განხილვა. განხილვა ნიშნავს როგორც საყოველთაო განხილვას, ისევე საპარლამენტო განხილვას. აღმასრულებელი ხელისუფლების ხელში საგანგებო მდგომარეობის დროს გადადის მთელი რიგი ძალაუფლებები, რომელიც მათ შორის ნაწილობრივ საკანონმდებლო ორგანოში არის მოქცეული. პრეზიდენტს შეუძლია დეკრეტები გამოსცეს და იმწუთიერად იყოს მიღებული გადაწყვეტილებები, რომელსაც საკანონმდებლო ორგანოს დადასტურება არ სჭირდება. ანუ მთელი რიგი გადაწყობა მიდის ძალაუფლებისა, რა. რა თქმა უნდა, ჩემთვის არასასურველია ეს ამბავი, იმიტომ რომ პოლიტიკურად ეს არის საფრთხის შემცველი იმ პირობებში, როდესაც ხელისუფლება ერთ შემთხვევაში პროპორციულ არჩევნებთან დაკავშირებით ხალხი გადააგდომოდი ესე პირდაპირ თქვა და მეორე ჯერ კიდევ ჰაერში არის გამოკიდებული. რა თქმა უნდა, არასასურველია, მაგრამ თუ მეც და ადამიანებს რა თქმა უნდა დაინახეს, რომ საფრთხე არის რეალური ეპიდემიის, მაშინ ცხადია, კონსტიტუციურად უნდა მოიქცეთ და ხელისუფლება უნდა იმოქმედო საქართველოს კონსტიტუციის შესაბამისად. ეს კონსტიტუცია ეს დეტალი, ასე ვთქვათ, არც ამ ხელისუფლებას მოუფიქრებია და არც წინა ხელისუფლებას. ანუ ეს კონსტიტუციაში ჩადებული მექანიზმი არის, რომელიც ყველა ქვეყანაში არსებობს. გიორგი, გაგვაცანი ერთგვარად, რა შეიძლება მოხდეს სიტუაციის უფრო მეტად გამწვავების პირობებში. თუმცა ასევე საინტერესოა შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, ზაზა, ხელისუფლება რამდენად ახერხებს კრიზისის მართვას და ასევე რამდენად ახერხებს ნდობის შენარჩუნებას მოქალაქეებში. ბოლო კითხვიდან რომ დავიწყოთ, მგონი ხელისუფლებას და ზოგადად სახელმწიფოს და მოქალაქეებს შორის ნდობა იმდენად მინიმალური არის, რომ ამ კითხვის დასმაც შეიძლება ზედმეტად მიიჩნიოთ, აქ მარტო რაც კონკრეტულ ხელისუფლებას არ გულისხმობთ, მიუხედავად იმისა, რომ ქართული ეცნება ამ მხრივ შეიძლება რაც ზედ ჭალებში წარმატებულად მიიჩნიოთ, ზოგადად საქართველოს მოქალაქეს არ აქვს სახელმწიფოსადმი ნდობა და არ ენდობა სახელმწიფოს, როგორც აი მის დამცველს, როგორც აი სისტემას, რომელიც მასზე ზრუნავს და მის რაღაც უსაფრთხოებას უზრუნველყოფს. აქედან გამომდინარე, ნუ მეტი ნულს ქვემოთ თუ ჩამოვა, ეს ნდობა აღარ მოხდა და ისე გონია, რომ ნაკლებად არის. რაც შეეხება მეორე ნაწილს, აქაც შეგვიძლია დავყოთ, ხო, პრინციპში ძალიან კარგია და ნუ ჯერჯერობით ისე მიდის, რომ მიუხედავად დაავადებული ადამიანებისა, ხედავთ რა არის, ხო, ეს რაღაც არც მეტაბული შემთხვევა დაფიქსირებულა, თუმცა მეორე მხრივ არის გარკვეულწილად საზოგადოებაში პანიკა, ამას ხედავთ მათ შორის, როდესაც
კბილის ექიმი არის ჯანდაცვის მინისტრი, რომელიც საერთოდ მიკროფონთან არ ჩანს და ამირან გამყრელიძეს უწევს ხო მთელი ამ პროცესების მართვა. ეს კბილის ექიმი დამაკნინებლად არც ერთ შემთხვევაში არ მიწევს. უბრალოდ ადამიანი, რომელიც ჩემი და არამხოლოდ ჩემი შეფასებით ყველაზე დიდი საბიუჯეტო ორგანოს წარმომადგენელია და ხელმძღვანელია და თითქმის მინიმალურ კვალიფიკაციას ვერ ამჟავნებს, თუმცა საზოგადოებასთან ურთიერთობაში. ხო, პირველი მისი გამოსვლა იყო აბსოლუტური კატასტროფა. ადამიანების დამშვიდობის ნაცვლად პირიქით კითხვის ნიშნები დაგაჩნდა უფრო მეტი. აქედან გამომდინარე, აი აქაც შეიძლება რომ ორი პასუხი ვიპოვოთ, ხო, ერთი მხრივ ის ადამიანები, ვინც უნდა იყოს პასუხისგებლები რეალურად და არ შეგვიძლია ვთქვათ ასევე საკარანტინო ზონებზეც არის, ხო, ბევრი კითხვის ნიშანი მედია სიუჟეტებით ცვლდება, არის რაღაცა ფოტო მასალა, ვიდეო მასალა. ანუ ფაქტია, რომ კიდევ კარგი იდეა ხსენებ, რომ არ არის რაღაცა ძალიან ძიმე შემთხვევა, თუმცა სახელმწიფოებს უფრო მეტად მეტის იყო ჩაღე უნდა გამოევლინა და თუმცა არც ახლა არის გვიანი. ნუ მე სულ მიკვირს აი ესეთი მსგავსი ფორს მაჟორების დროს როგორ ხაი გადავხედოთ ხო ეს მაისის ასე ვთქვათ წყალდიდობა რო იყო, შემდეგ რამდენიმე მსგავსი რაღაცა ისეთი ფორს მაჟორი გავიარეთ, სახელმწიფო თვითონ არც ერთ შემთხვევაში არ იყო მზად და ნუ რაღაცა უფრო ძიმე და მნიშვნელოვანი რომ მოხდეს არაერთმა გადაიტანოს ამ ქვეყანა მართლა ანახან აი პასუხი არ მოგვს ხოლმე ამაზე. აქედან გამომდინარე იმედი მოგვს რომ აი ამ პროცესის განმავლობაში კიდევ უფრო რაღაცნაირად შეძლებენ მართვას და თავარი არის რომ ერთი არის როგორ მართავ შენ სისტემას კარგად თუ ცუდად შეიძლება ამ შემთხვევაში მნიშვნელობა არ ქონდეს, მეორე არის როგორ მიაწოდოს ამას საზოგადოებას და დღეს არ ვიცი Facebook-ს თუ ჩახედავს ვიღაცა ისეთ პანიკა არის რომ შეიძლება იფიქრო რომ რაღაც უხანში ხარ და არა თბილისში. თუმცა ამინე გამოყენილიძე და პატერიძე, მადლობა, აი შემიძლია მე როგორც კერძოდ ზაზარაბაშიძე, მადლობა გადაუხადო და ვიღაცებს შეიძლება რაც კითხვის ნიშანი ქონდეს, თუმცა ეს ადამიანები ის ისუათი გამონაკლისები არიან ქართული ბიუროკრატთაგან, ვის მიმართაც ადამიანებს დობა, ვის ეს ადამიანები აწყნარებენ მოსახლეობას, აწყვიან ინფორმაციას და ბოლომდე შეძლებენ დიდი იმედი მაქვს აი ამ პროცესის გაძღოვას და უბრალოდ ბიზნესში თავის საქმეს აკეთებენ, რაც გასაგებია ხოლმე. კი, ჩვენო ესე მოწმო ადამიანებს თავის საქმეს აკეთებს სახელმწიფო ორგანოში, ამისთვის ძალიან დიდ მადლობას სამწუხაროდ ესეთ ქვეყანაში, თუმცა ამ შემთხვევაში ავალი და პატიოსანი იყოს ამერიკულებზე. კიდე ერთი კითხვა შენთან მექნება ისე, იმიტომ რომ თელ ამ პროცესებში საჭირო არის დიდი ფინანსების მობილიზება. ეს ფინანსები მე როგორ დაიხარჯება, შუმა არის. რამდენად ხედავს შენ ფერსლოვის მზაობას იყოს გამჭვირვალე ამ პროცესებში და ხომ არ ჩნდება რაღაცა დამატებითი კორუფციული რისკები. იგივე საგანგებო მდგომარეობის შემთხვევაში, ფულს რაში დახარჯავენ, ვისი კომპანია გააკეთებს კონკრეტულ საქმიანობას, არ ვიცით, ისედაც ყოველთვის კითხვები გვაქვს კორუფციაზე და ამ ვითარებაში მითუმეტეს. სად არის ჩვენი ზემოქმედების ბერკეტი? მე ამ შემთხვევაში ჩვენი ზემოქმედების ბერკეტი არის რეალურად ნორმალურ სამართლებრივ სახელმწიფოში, როდესაც ძალაუფლების შტოები ერთმანეთს აბალანსებენ, იქ თავად სახელმწიფოში არის ხო ჩამკეტი სისტემები და ჩვენ გვაქვს სამი ძალაუფლების შტო და კიდე ერთი არის კომპანია ATU ან რაღაც რომელიღაცას ხო რომელიც რეალურად სასამართლოზე, პარლამენტზე და მთავრობაზე ზემოდგეს. აქედან გამომდინარე ისევ და ისევ საზოგადოების წნეხი უნდა იყოს დიდი, რომ ბიუჯეტის ფული დაიხარჯოს გამჭირვალედ, დაიხარჯოს მიზანმიმართულად და რაღაც ფურცელი როდესაც ღირს 1 ლარი, ამაში არ გადავიხადოთ 20 ლარი მისახ მეგობრის ან ბიზნესშულის კომპანიიდან. ამ მხრივ საქართველო არის შეიძლება ითქვას ევროპის ერთ-ერთი ყველაზე ქვედა ნაწილში მყოფი ქვეყანა. ჩვენ სახელმწიფო შესყიდვების თითქმის ყოველი მეოთხე სახელმწიფო შესყიდვა არის პირდაპირ გზით შერჩეული, ანუ ეს ნიშნავს რომ ბიუროკრატების კომპანია წინასწარ შერჩეული და შემდეგ ეს ემთხვევა რომ ანათესავი არიან პარტიის შემოწირული, რა თქმა უნდა შემთხვევით ამას აღიზარდნენ. მოკლედ ამ ხრივ გამჭირვალეობის თვალსაზრისით ძალიან ბევრი პრობლემა გვაქვს და ანუ დიდი იმედი მაქვს რომ რაღაცა სიმდის სიმაინც ეყოფა ვიღაცას რომ ამ კორონავირუსზე არ დაიწყოს მაინც და მაინც სამაფაოზე მიმიტო სიმედზე ერთად ხო ნუ ეს ძალიან თუ სიტუაციას ნიშნავს რეალურად რომ ვარ, თუმცა ხო გამჭირვალეობის თვალსაზრისით და შესყიდვების თვალსაზრისით მე არ მაქვს რაიმე იმედი რომ სახელმწიფო აი ეს ამდენი წლის განმავლობაში არ გამოსწორებულა და ეხლა საზოგადოებასთან გასწრება რაღაც ანგარიშვალდებული. ერთადერთი იარაღი არის ჩვენ საზოგადოება უნდა მოვთხოვოთ მათ შორის ის ორგანიზაციები ვინც ამაზე მუშაობენ და შემდეგ ამ ინფორმაციის მიმღებნი რომ მოვახდინოთ მაქსიმალური წნეხი, ვინაიდან ეს არის ჩვენი ფული და არ არის არც რაღაცა ბიძინა ივანიშვილის რომელიმე სამშენებლო კომპანიის ფული და არც რომელიმე მინისტრის. ეს უნდა მოხმარდეს საზოგადოებრივ კეთილდღეობას.
Карта имиса, რომ გიორგი ერთ-ერთი დამფუძნებელი ხარ ფლანგოს დეტექტორის, ივნისის მოვლენების შემდეგ აქტიურად იყავ ჩართული სირცხულია სხვადასხვა კამპანიაში და შეჯამების სახით შეგვიძლია კითხოთ, თუ რა გეგმები აქვს სირცხულიას კონკრეტულად და როგორ აპირებთ, თქვათ, მოღვაწეობის გაგრძელებას. ჩვენ დაახლოებით ერთი კურსი გამოვიყენოთ ცელი წერილი ამასთან დაკავშირებით, ანუ გეგმებთან დაკავშირებით. პირველი რაც შემიძლია აღვნიშნო, რომ სირცხულის პოზიცია, რომ ის შეთანხმება, რაც ოპოზიციასა და უმრავლესობას შორის დაიდო, ცალსახად პოზიტიურია და მათ შორის არჩევნებთან დაკავშირებით შეთანხმება არის მნიშვნელოვანი. რატო? იმიტომ რომ ეს არ არის სულად პროპორციული სისტემა, მაგრამ ეს არის სისტემა, სადაც რომელიც წინა სისტემას ჯობია, არის უკეთესი და გამოსავალი არის, იმიტომ რომ ბევრად უფრო ფართო პოლიტიკურ მონაწილეობას მოიცავს და მეორე პოლიტიკური პარტიების გამოშვებასთან დაკავშირებითაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევა არის. მე ჩვენ ესე გონია. ეს ერთი, მეორე რაც შეეხება გეგმებს, სირცხვილეს ასე ვთქვა, ძალიან ზოგადად რომ მოხასოთ, გეგმა არის მიზანი ის, რომ არჩევნებამდე მაქსიმალურად შეეცადოს ადამიანთა ჯგუფების ფართო პოლიტიკურ მონაწილეობას. ადამიანები უნდა ჩაერთონ პოლიტიკაში და ადამიან ხალხის მოთხოვნები უნდა იყოს გაზიარებული პოლიტიკურ დღესასწაულში, როგორც ოპოზიციის, ისევე უმრავლესობის. ამიტომ ჩვენ ასე ვთქვათ, სირცხულეს როლს ასეთად ხედავთ, რომ ეს იყოს დიდი სამოქალაქო მოძრაობა, რომელსაც ექნება ხალხთან ურთიერთობა და იქნება ადამიანების ინტერესების გამტარებელი და იმ მარც მესიჯების მიმტანი პოლიტიკურ ჯგუფებთან. ამიტომ რაღაც ცოტა კიდე ცოტა რომ დავავიწროთ ეს გეგმები, მე მგონია რომ ამ მოძრაობის, ისე როგორც სხვა სამოქალაქო აქტივისტური ჯგუფების მიზანი არის ის, რომ არჩევნები დაიცვას, ეს ერთი, და მეორე წინასაარჩევნო გარემოს დაიცვას და მესამე მაქსიმალურად შეეცადოს, რომ ამ წინასაარჩევნო გარემოშიც და არჩევნების დღესაც ადამიანთა მონაწილეობა იყოს მაღალი. მაღალი. თუ საჭიროა ამისთვის გაკეთება ეგრეთ წოდებული Get Out to Vote კამპანია, რომელიც კარდაკარის პრინციპს მოიცავს, ადამიანების ჩართულობას არჩევნებზე და მოწოდებას, რომ ადამიანები მივიდნენ არჩევნებზე და ვისაც უნდათ იმას მისცენ ხმა, იმიტომ რომ პრობლემა რაში ამ პოლიტიკურ სისტემაში, რომ იმდენად დაბალია პოლიტიკური მონაწილეობა, რომ სინამდვილეში უმცირესობა ირჩევს ხელისუფლებას. უმცირესობა უკვეთავს, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ დღესასწაულს. როდესაც ადამიანების ფართო მონაწილეობა იქნება, ადამიანების ეს დიდი ჯგუფი დაუკვეთავს, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ მოთხოვნებსაც და ეს დიდი ჯგუფი აიქცევს ხელისუფლებას რეალურად. ქართული ოცნება დღესდღეობით არის უმცირესობის მიერ არჩეული ხელისუფლება, ხო? ეს არის მარტივი კალკულაცია. შემდეგ არჩევნებზეც ასე იქნება და ქართულ ოცნებამდეც ასე იყო სამწუხაროდ, ის რომ ადამიანი იქნება იმედია. ამიტომაც ვთილობთ საარჩევნო სისტემის გაუმჯობესებას, ხო? ამიტომ არის ეს ერთ-ერთი მთავარი პოლიტიკური დღესწესრიგის საკითხი, რომ ფართო მონაწილეობა უზრუნველყოთ ადამიანებს. პრინციპში შეიმაჯამებლა ზაზა შენს მოგცემ ერთ-ერთი წუთს. დაახლოებით იგივე კითხვა, რა უნდა გააკეთოს სამოქალაქო საზოგადოებამ, სირცხვილიან თუ სხვა დაინტერესებულმა მხარეებმა, იმისთვის რომ არჩევნებისთვის მაქსიმალური მონაწილეობა, რაც გიორგი მახსენა, უზრუნველყოს, ანუ ადამიანები კონკრეტულ პარტიებსადმი დადებითად კი არა, უბრალოდ არჩევნებზე წავიდნენ და თავისუფლად არჩევნებს. მე მგონია რომ აქ სწორედ არის და ამათო სირცხულია ზოგადად ის ორგანიზაციები და ინდივიდები, ვინც აქტიურად არიან ჩართული საზოგადოებრივ პოლიტიკურ პროცესებში, კიდევ უფრო მეტად აქტიურები უნდა იყვნენ და მათ რაღაცნაირად მოახერხონ აი პარტიებს მიღმა არსებული ხალხის პოლიტიკის ირგვლივ, ასე ვთქვათ, გაერთიანება და პოლიტიკის ირგვლივ დარაზმა. ეს არ არის მარტო არჩევნები, ან თუ არჩევნებს განვიხილავთ ამ შემთხვევაში არჩევნების გზა მათ შორის გადის ის, რომ ხვალ და ზეგ თუ როცა იქნება აჭარის ტელევიზიასთან გამოვიდეს ხალხი და დაგიჭიროთ ხარი თქვენ და აი ამაში ვხედავ მე მათ შორის იმ ორგანიზაციების როლს, ვინც ასე ვთქვათ ხიდი არის პოლიტიკასა და საზოგადოებას შორის. არ არის არჩევნები მხოლოდ არჩევნების დღეს მისვლაზე და იქ რომელიღაცა პარტიის შემოხაზვაში ასე ვთქვათ გამოვლენილი პროცესი, ეს არის ზოგადად ციკლია, ხო, ეს დემოკრატია და თუ გადავხედოთ სამყაროში დემოკრატიული ქვეყნები არიან აბსოლუტურ უმცირესობაში. თუ ჩვენ გვინდა რომ ეს ქვეყანა იყოს დემოკრატიული, ამისთვის ბრძოლა გვიწევს ყოველდღე. ეს ყოველდღიური ბრძოლა გამოიხატება ჩვენი საბაზისო უფლებების დაცვაში. ამიტომ ამ ორგანიზაციების პიროვნებების როლი და ჩემი თვალსაზრისით მისია არჩევნებამდე უნდა იყოს ის, რომ მაქსიმალურად ასე ვთქვათ პირდაპირ დიალოგი მოსახლეობასთან, მათთვის
კიდევ ერთხელ იმის გამხნევება თუნდაც, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი საქართველოში გონია, რომ მისი ხმა არაფერს არ წყვეტავს, იქ სადღაც თბილისში ვიღაც მოკალათებული არის კობალურს მანაშვილი თუ მამუკა დინარაძე და ის რაღაცას თავისას იტყვის, რაბა ჩემი ხმას რა აზრი. არა, პირიქით, მოსახლეობის ხელში არის იარაღი, ეს იარაღი აქტიურდება არჩევნების დღეს, იქამდე უნდა მივიდეთ და იქამდე მნიშვნელოვანი არის, რომ მოახერხოთ აი ამ დემოკრატიული ფუნდამენტური უფლებების დაცვა, რაც მაგალითად კიდევ ერთხელ არის სიტყვის თავისუფლება, არ შეიძლება პარასკევს ღამეს ჟურნალისტს უშვებდნენ სამსახურიდან, იმიტომ რომ რაღაც ჭალებში უფრო შეეწინააღმდეგა თუ რაღაც შეეპასუხა თუ რაღაც დაუმორჩილებობა გამოხატა. აი ეს კიდევ ერთი პრობლემაა, ხო აი ორი სიტყვით ვიტყვი. პრინციპში რა ხდება აჭარის ტელევიზიის ირგვლივ, ხო საქართველოში არ დარჩა ორგანიზაცია, რომელსაც რამდენიმე მილიონი კონდეს დაფინანსება და იქ ხელისუფლებას არ უნდოდეს ხელების ფათური საკუთარი დღის წესრიგის დამყარება და ამ შემთხვევაში მედია საშუალებაზე გვაქვს საუბარი, რომელიც რეგიონალური თვალსაზრისით არის უმნიშვნელოვანესი და უნდათ რომ საკუთარი დღის წესრიგი გაატარონ, ასე ვთქვათ, რაც კიდე ერთი შემთხვევა არის, რასაც ყველა ხელისუფლება შეებოდა, ეს ხელისუფლება საგზელებს და იმედია ოქტომბრის შემდეგ ეს არც ერთი პოლიტიკური პარტიის მხარდასაჭერი მესეჯი არ არის, აი ეს უმახინჯესი რაღაცა და თანამედროვე საქართველოს ბრანაწვავი, რომელიც ვერ ამოვიჭერით, ხო, დემოკრატიის შელახვა წარსულს დარჩება და ამისთვის აი ჩვენი ყოველას აქტიურობაა საჭირო, არა მნიშვნელოვან პროფესიას და რაღაცა ერთი ადამიანის ხელებზე მუშაობს ჟურნალისტი არის. ზოგადად ვიცავთ ჩვენ ქვეყანას აი ამ თვალსაზრისით. დიდი მადლობა ზაზა, ზაზა აბაშიძე და გიორგი ზიაშვილი, ფლანგის დეტექტორის წარმომადგენლები იყვნენ. ჩვენი სტუმრები თქვენ დაგემშვიდობებით, შეგიძლიათ დავკტოვოთ სტუდიაში შემდეგ სტუმართან და თქვენ კიდევ ერთხელ მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. Да, შემდეგი თემა სწრაფად დავაანონსოთ და გადავიდეთ ჩვენ სატელეფონო სტუმრაში. შემდეგი ჰეშტეგი არის გაფიცვა ტყებულში, ჯანმრთელობასთან და სიცოცხლესთან შეუსაბამო შრომის პირობების, ასევე კომპანიის მხრიდან დაპირებების შეუსრულებლობის მიზეზი ციციგურის სახელობის შახტის თანამშრომლები ისევ გაიფიცნენ. შეგახსენებთ, რომ რამდენიმე დღის წინ მეშახტეები მხუთავი აირით მოიწამნენ. უფრო მეტ დეტალს ტყებულელი მეშახტე რუსლან ბუცხრიკიძე მოგვიყვება. რომელიც ტელეფონის საშუალებით უნდა შემოგვიერთდეს, ის უკვე ხაზზეა. გამარჯობა, გესმით ჩვენი. გამარჯობათ. პირველ რიგში მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში და სანამ კითხვას დაგისვამდეთ მანამდე, თქვენ და ყველა იმ ადამიანს, რომელიც უკეთესი შრომითი პირობებისთვის იბრძვის, მინდა გადაცემის სახელით წარმატება უსურვო ამ ბრძოლაში და პრინციპში პირველი კითხვაც ეგაა, რომ მოგვიყვეთ და ახლა რა არის თქვენი მთავარი მოთხოვნა, რის გამოც გაიფიცეთ. პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის და სოლიდარობის გამოცხადებისთვის მეშახტეების სახელით. პირველი მოთხოვნა ჩვენი რაც არის ამ შემთხვევაში არის პირველ რიგში ხელფასების ანაზღაურება, რომელიც კომპანიის მოწდენის საფუძველზე გაგვიცდა მეშახტეებს და რადგან კომპანია უარს აცხადებს, რომ ამ უთხოვს არ აღინაზღაურებს. დიახ, რუსლან, ასევე საინტერესოა, აუცილებლად უნდა გკითხოთ, როგორია იმ მეშახტეების ჯანმრთელობის მდგომარეობა, რომლებიც რამდენიმე დღის წინ მხუთავი აირით მოიწამნენ. მეშახტეების ჯანმრთელობის მდგომარეობა ფაქტიურად იმ ადამიანებს საოთარ მხოლოდ გადაცხები, მეტი არაფერი ყურადღება მათ მიმართ გამოჩენილი არ ყოფილა, ისინი იძულებული გახდნენ ანუ ღამით მოიწამნენ ეს ადამიანები და მეორე დღეს შუადღით ისე დაბრუნებოდნენ თავიანთ სამუშაო ადგილებს, ერთის გარდა რომლის მდგომარეობა შედარებით რთული იყო. ამ შემთხვევაში ეს მეშახტეები აგრძელებენ მუშაობას, მაგრამ მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა გამოკვლეული და შესწავლილი არ არის. დიახ, ასე საინტერესოა თუ როგორ მოხდა მათი გადაყვანა კლინიკაში სამკურნალოდ. კლინიკის ორგანიზაციაში სამკურნალოდ გადაყვანა, როგორც ჩემთვის ცნობილია და როგორც თვითონ ეს მეშახტეები აცხადებენ, ისინი როდესაც გამოიყვანეს გარეთ შახტის ტრანსპორტით, გარეთ დახვდათ მათ კერძო მანქანები, კონკრეტულად არ ვიცი ვისი მანქანები იყო, ყოველ შემთხვევაში არ ყოფილა შეტყობინებული სათრაპო დახმარებისთვის და კერძო მანქანებით მოხდა ანტიროვნებების გადაყვანა ტყიბულის ზაავადმყოფოში. რუსლან, მე როგორც მახსოვს, ხელისუფლებას ჰქონდა დაპირება, რომ მეშახტეები მიიღებდნენ ანაზღაურებას სანამ არ იმუშავებდნენ და მუშაობას გააგრძელებდნენ მას შემდეგ, რაც ვითარება მკვეთრად გაუმჯობესდებოდა შახტებში. ამ პროცესში თუ დაგიკავშირდეთ თქვენ ხელისუფლებიდან ვინმე და თუ აღგითქვათ დახმარება ან რაიმე დაპირება თუ იყო? პირველ რიგში მე შემიძლია გითხრათ, რომ სახელმწიფომ რა დაპირებას გააკეთა ის, რომ შახტაში მეშახტეები მანამდე არ დაბრუნდებოდნენ, სანამ იქ პირობები არ შეიძლებოდა ტყუილი აღმოჩნდა, იმიტომ რომ ზეთი წლის შემდეგ მეშახტეებს მოგვიწია ისევ იმ პირობებში დაბრუნება, რა პირობებით დავტოვეთ იქ ერთ წლის უკან.
ფაქტიურად არაფერი არ შეცვლა თუ საფრთხეების კუთხით, არც შრომის პირობები გაუმჯობესებულა და არც არავინ არ დაინტერესებულა იმ შეთანხმების შემდეგ, რაც გადაწყვიტა სახელმწიფომ, რომ მუშაობა უნდა გაგვიგრძელებინა შახტაში. ჩვენთან ასეთი ხელისუფლების წარმომადგენელი არ მოსულა, არ გამოუკლებია შახტაში რა მდგომარეობა, თუ რამე შეიცვალა, ან საერთოდ რამის შეცვლას თუ აპირებს კომპანია. და ჩვენთან არ მოსულა და არავის არ უკითხავს ის, თუ დღეს ჩვენ რა პირობებში ვეთავით და ვინმე გამოწოდა თუ არა ამ კომპანიასთან თანამშრომლობის შემდეგ ჩვენი პირობები. დიახ, რუსლან, რამდენიმე წელია უკვე მიმდინარეობს საუბარი იმის შესახებ, თუ როგორი პირობებია შახტაში და ეს არ არის პროტესტის და გაფიცვის პირველი შემთხვევა. საინტერესოა ამჯერად რა საპირებთ, რა გეგმები გაქვთ, როგორ გინდათ მიაწვდინოთ თქვენი ხმა კომპანიას თუ სახელმწიფოს? ამ ეტაპზე გაფიცულებულად მხოლოდ ციდიგურის მეშახტეები. ჩვენი სურვილი არის, რომ ყურადღება მოგვაქციოს პირველ რიგში ისევ სახელმწიფომ და ის დანაპირები, რა დანაპირებიც ჰქონდა სახელმწიფოს, რისი ვალდებულებაც აქვს ზოგადად თავისი მოქალაქეების მიმართ, რომ შეუქმნას მას ერთეული შრომითი პირობები და ადამიანმა დაცულად იგნოს თავი და არ იფიქროს იმაზე და სავარაუდო არ გაუხდეს მას თავიანთი სამუშაო ადგილებიდან სასში დაბრუნდებიან თუ არა. რუსლან, დაასრულეთ და იაცა სახელმწიფოს ჩვენი ეს გაფიცვა არ არის მარტო ხელფასთან დაკავშირებული და ხელფასის მოთხოვნა, რა თქმა უნდა, ხელფასი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ჩვენ უკვე ამ გაფიცვით და ამ პროტესტით გვინდა სახელმწიფოს თქმა მივაწვდინოთ და სახელმწიფომ კეთილიინებოს და ჩაერთოს ამ პროცესებში და გამოიკვლიოს და მოგვაქციოს ყურადღება და თუ საჭირო იქნება ისევ გააჩეროს შახტა, შეასრულოს ის დაპირებები და ის ვალდებულებები, გამოგვიცოროს ის უსაფრთხოების ნორმები და ამის შემდეგ გავაგრძელოთ მუშაობა. რუსლან, მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სატელეფონო სტუმარი. კიდევ ერთხელ იმედია ძიძიგურის შახში და არა მარტო ძიძიგურის შახში, ზოგადად უსაფრთხო შრომითი გარემო გექნებათ მადლობა მომშავე ადამიანებს, წარმატებებს გისურვებთ და დაგემშვიდობებით სამწუხაროდ ჩვენი საიტარდება ცურება რუსლან ბუცხრიკიძე მეშახტე გვერდებოდა ტყიბულიდან ტელეფონის საშუალებით. თუმცა ჩვენ გავაგრძელებთ მალხას შემდეგ გადაცემებში იმედი გვაქვს გავაგრძელებთ ამ თემების გაშუქებას. დღეს ეს იყო ჩვენი ბოლო ჰეშტეგი. დავემშვიდობოთ მაყურებელს, დავემშვიდობოთ ორ შაბათამდე ბედნიერ უქმეებს გისურვებთ. ორ შაბათს 19 საათზე უკვე ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით დავბრუნდებით. კარგად გრძანდებოდეთ. Thank you.